მოამბე ყოველდღე 18 საათზე. ჩუტყვავილას გართულებული ფორმა 5 წლის ბავშვის გარდაცვალების მიზეზი გახდა, როგორ ეხმაურება ფაქტს ჯანდაცვის სამინისტრო. ქვეყნის მთავარი გამოწვევები და საფრთხეები პარლამენტის კომიტეტების გაერთიანებულ სხდომაზე დაზვერვის ხელმძღვანელს მოусმინეს, რა განცხადებები გაკეთდა დახურული შეხვედრის შემდეგ. 4 წელი უკრაინის უახლესი ისტორიის ყველაზე მძიმე დღეებიდან, როგორ ხვდება ოფიციალური კიევი მაიდნის მორიგ წლის თავს. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 18 საათზე. თბილისის ერთ-ერთი საბავშვო ბაღის აღსაზრდელის გარდაცვალების მიზეზი ჩუტყვავილას გართულებული ფორმა იყო, ინფორმაციას ჯანდაცვის სამინისტრო და დაავადებათა კონტროლის ცენტრი ადასტურებენ. ბაღების მართვის სააგენტოს ცნობით 5 წლის გოგონას ვირუსული ინფექცია სხვა დაავადების ფონზე გაურთულდა. სააღმრთელო დაწესებულებაში, რომელშიც ბავშვი დადიოდა, სადეზინფექციო სამუშაოები ჩატარდა. ოფიციალური მონაცემებით, მიმდინარე ზამთრის პერიოდში წითელას ეპიდაფეთქება აჭარაში ფიქსირდება, ჩუტყვავილით ინფიცირების შემთხვევები კი გასულ წლებთან შედარებით შემცირებულია. თამარ ციკლაური განაგრძობს თემაზე საუბარს მოამბის პირდაპირ ეთერში. თამარ გისმენთ. თავდაპირველად დავიწყებ ჩუტყვავილას იმ შემთხვევაზე საუბრით, რომელიც სამწუხაროდ მცირეწლოვანი ბავშვის გარდაცვალებით დასრულდა. ჯანდაცვის მინისტრის ინფორმაციით 5 წლის ბავშვის გარდაცვალების მიზეზი ჩუტყვავილას იშვიათი ფორმა გახდა, რომელსაც მედიკოსები მოიხსენიებენ როგორც სისხლდენ ჩუტყვავილას. მცირეწლოვანი 56 ბაღის აღსაზრდელი იყო, მიუხედავად იმისა, რომ ბავშვს ბოლო პერიოდში სკოლამდელ დაწესებულებაში არ უვლია, მინისტრის განცხადებით დაწესებულებაში პროფილაქტიკური სამუშაოები უკვე ჩატარდა. ამ ფაქტის შემდეგ ბუნებრივია გაჩნდა კითხვები, რამდენად საშიშია ჩუტყვავილა და როგორ უნდა მოხდეს ამ ინფექციის პრევენცია. ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ ჩუტყვავილა ძირითადად შემთხვევებში საკმაოდ მსუბუქ ფორმებში მიმდინარეობს, თუმცა იშვიათ გამონაკლისებში დაავადება გართულებულ ფორმას იძენს. სწორედ ასეთი იყო ეს შემთხვევაც. გართულებების თავიდან აცილების მიზნით კი მედიკოსები განსაკუთრებული სიფრთხილისკენ იმ ადამიანებს მოუწოდებენ, რომლებსაც სხვა დაავადება აქვთ. უშუალოდ ჩუტყვავილას აცრა სავალდებულო აცრების კალენდარში არ შედის, განსხვავებით მაგალითად წითელასგან, რომლის გავრცელების მასშტაბები წელს დიდია. ამიტომ სწორედ ინფექციური დაავადებების თავიდან აცილების მიზნით აცრების აუცილებლობაზე გაამახვილა დღეს ყურადღება თბილისის მერმა კახაკალაძის განცხადებით. კატეგორიული მოთხოვნაა, რომ მშობლებმა ბავშვის მიყვანისას საბავშვო ბაღში წარმოადგინონ ჯანმრთელობის ცნობა და ასევე ინფორმაცია აცრებთან დაკავშირებით. სამწუხაროდ ამ შემთხვევაში იყო ჩუტყვავილის შედარებით იშვიათი, მაგრამ რთული ფორმა, რომელსაც ქვეხემორაგიული ანუ სისხლდენით ჩუტყვავდა. მონიტორინგი, რა თქმა უნდა, ხორციელდება. ეს ერთ-ერთი ძალიან ესეთი დეტალურად დაფუძნებული სისტემა არის უწყვეტ დროში მეთვალყურეობა, ეპიდმეთვალყურეობა, რომელიც ბოლო წლებში მუშაობს, მათ შორის ჩუტყვავილაზე, ნებისმიერ სხვა ინფექციაზე. ჩუტყვავილას აქვს თავისი მერყეობა, თუმცა წლების განმავლობაში, თუმცა რაიმე გამოკვეთილი სიტუაცია, რომ წელს ეს მნიშვნელოვნად მომატებულია, ნამდვილად არ არის. რაც შეეხება შემოწმებას, ჩვენი კატეგორიული მოთხოვნაა, რომ მშობლებმა უნდა წარმოადგინონ ცნობა ბავშვის ჯანმრთელობასთან, აცრებთან დაკავშირებით. ამან რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენი მხრიდან იყო მოთხოვნა, გარკვეული უკმაყოფილება გამოიწვია მშობლებში, თუმცა მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ მოსulis პირველივე დღიდან ვამბობთ, რომ ზოგადად უსაფრთხოება ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და მით უმეტეს, როდესაც საუბარია ატარებზე. დაავადებათა კონტროლის ხელმძღვანელის განცხადებით, საქართველოში წლის განმავლობაში 8-9000 ჩუტყვავილას შემთხვევა ფიქსირდება, თუმცა ძირითად შემთხვევაში დაავადება მსუბუქ ფორმებში მიმდინარეობს და 99% სრული გამოჯამრთელებით გართულებების გარეშე სრულდება. გამყრელიძე ამბობს, რომ სტატისტიკურად 2016 წელს ჩუტყვავილას უფრო მეტი შემთხვევა დაფიქსირდა, 2017 წელს კი ეს ციფრი შედარებით ნაკლები იყო. რაც შეეხება გართულებებს, ეს ძალიან იშვიათ შემთხვევაში ხდება. დღეს ასევე გაკეთდა განცხადებები წითელასთან დაკავშირებითაც. ამირან გამყრელიძის ინფორმაციით 1 იანვრიდან დღემდე ქვეყანაში წითელას ინფექციის 300-ზე მეტი შემთხვევა დაფიქსირდა. ძირითადად ეს მოდის აჭარის რეგიონზე, თუმცა ინფექცია დაფიქსირდა დედაქალაქსა და სხვა რეგიონებშიც. დაავადებათა ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით, წითელას ინფექციის პრევენციის ერთადერთი გზა არის აცრა და სწორედ ამიტომ გამყრელიძე მოუწოდებს მოქალაქეებს, რომ აცრები ჩაუტარონ არა მხოლოდ ბავშვებს, არამედ პრევენციის მიზნით ამ გზას მიმართონ მოზრდილებმაც. ჩუტყვავილა ზოგადად ასე ვთქვათ 98-99%-ში მიმდინარეობს
საკმაოდ მსუბუქად და ძალიან ბევრს ალბათ თქვენს გადატანილი გვაქვს ბავშვობაში ჩუტყვავილა, რომელიც ასევე მყარი იმუნიტეტს ტოვებს შემდგომ. ჩვენ გვაქვს წელიწადში საშუალოდ 7, 8, 9,000 ჩუტყვავილა შემთხვევა ხოლმე ქვეყანაში, რომელთა ძალიან დიდი 99% თავდება სრული გამოჯანმრთელებით. აჭარაში გვაქვს ესეთი ეპიდაფეთქება წითელასი, რომელიც ვრცელდება და ალბათ არის თუ ჩვენ არ გავითავისებთ იმას, რომ ერთადერთი პრევენციის საშუალება ეს არის აცრა იმ ადამიანებისა, ვინც არ არიან აცრილი წითელას საწინააღმდეგოდ, პირველ რიგში ბავშვების ორჯერადი აცრა და ისინი უნდა იყვნენ ორჯერ აცრილი 1 და 5 წლის ასაკში. მიუხედავად იმისა, რომ ჩუტყვავილას აცრების კალენდარში არ შედის, პრევენციის მიზნით ყველა მსურველს შეუძლია ეს აცრა ჩაიტაროს. რაც შეეხება ჩუტყვავილას გართულებულ ფორმებს, მედიკოსების ინფორმაციით, მდგომარეობის დამძიმება ხშირ შემთხვევაში სხვა დაავადების ფონზე მიმდინარეობს. მადლობა თამარ ციკლაური გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. ქვეყნის მთავარი საფრთხე და გამოწვევა რუსეთი და საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებია. საკითხზე საპარლამენტო უმცირესობისა და უმრავლესობის წევრები თანხმდებიან. ამ მიმართულებით დეპუტატებმა შეკითხვები დღეს დაზვერვის სამსახურის ხელმძღვანელს დავით სუჯაშვილს დაუსვეს. მაღალჩინოსანს კომიტეტების გაერთიანებულ სხდომაზე მოусმინეს. სხდომა მედიისთვის დახურული იყო. შეხვედრის დასრულების შემდეგ გაკეთებული კომენტარებით კი ლიკა ალელიშვილი ისაუბრეს პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. ლიკა გისმენთ. Დიახ, შეხვედრის დასრულების შემდეგ, როგორც ჩვენ განაცხადე, ოპოზიციის და მმართველი გუნდის წარმომადგენლებმა ორივე მხარემ განაცხადეს, რომ საქართველოსთვის მთავარ საფრთხედ რჩება ოკუპირებული ტერიტორიები. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა შეხვედრის დასრულების შემდეგ კი თქვეს, რომ ისინი უკვე მოითხოვენ დავით სუჯაშვილის დაზვერვის სამსახურის ხელმძღვანელის შემდეგ პარლამენტში მოვიდეს შინაგან საქმეთა მინისტრი და ამ გამოწვევებსა და საფრთხეებთან დაკავშირებით მოისმინონ სწორედ გიორგი გახარიას პოზიციაც. რაც შეეხება უმრავლესობის წარმომადგენლებს, ისინი ამბობენ, რომ დაზვერვის სამსახურის ხელმძღვანელის მოხსენებით კმაყოფილები არიან. როგორც გითხარით, ოპოზიციაც და უმრავლესობაც მმართველი გუნდიც თანხმდება, რომ საქართველოსთვის მთავარი გამოწვევა არის ოკუპირებული ტერიტორიები და რუსეთის ფედერაცია. ყოველ დღე ოკუპირებულ ტერიტორიებზე გვაქვს ტრაგიკული პროცესები მიმდინარეობს. და მე მოვითხოვე განსაკუთრებული ყურადღება პარლამენტის წევრების და უფრო გაშლილი და დეტალიზირებული პასუხები მოხსენებლები. Სასახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოსთვის მთავარ გამოწვევად და საფრთხეს წარმოადგენს რუსეთი. ამ მიმართულებით საქართველოს ხელისუფლებას სჭირდება ძალისხმევის გაძლიერება და ნამდვილად არ არის საკმარისი, როგორც ჩანს, ის ღონისძიებები, რომელიც იგეგმება თუნდაც რუსული პროპაგანდის საწინააღმდეგოდ. პარლამენტში უახლოეს დღეებში უნდა მობრძანდეს შინაგან საქმეთა მინისტრი ბატონი გახარია, სრული და ამომწურავი ანგარიშის სასაბარებლად რას აკეთებს მისი უწყება, რომ დაუპირისპირდეს იმ უმძიმეს გამოწვევებს, რომელიც დღეს დგას ამ ქვეყნის წინაშე. ჩვენი ქვეყნის ნომერ პირველი საფრთხეა ოკუპირებული ტერიტორიები. ეს ყოველთვის გასაგებია. გარდა ამისა, რეგიონში ინტერესთა დიდი სახელმწიფოების ინტერესთა კვეთა არის. ამიტომ ამ პროცესში ჩვენ ვიპოვოთ ისტორიული პოლიტიკა, რომელთაც დავიცავთ ჩვენს ქვეყანას. ჩვენ შემდგომში გავაგრძელებთ უკვე კონკრეტულად იმ თემატიკიდან გამომდინარე, რაც დეპუტატებს აინტერესებთ, თითოეული თემის ჩაშლას, სიღრმეებში გაანალიზებას. შეხვედრის დასრულების შემდეგ მედიასთან მცირე კომენტარი გააკეთა საქართველოს დაზვერვის სამსახურის ხელმძღვანელმა დავით სუჯაშვილმა. განაცხადა, რომ საქართველოსთვის მთავარი გამოწვევა არის სწორედ ოკუპირებული ტერიტორიები, რაც შეეხება სხვა ქვეყნებთან თანამშრომლობას. სუჯაშვილი ამბობს, რომ საქართველო სხვადასხვა ქვეყანასთან თანამშრომლობს, თუმცა გამორჩეული პარტნიორი არის ამერიკის შეერთებული შტატები. კონსტიტუციური შეხვედრა იყო, დღეს დაზვერვის სამსახურმა წარმოადგინა საინფორმაციო ბრიფინგი. ჩვენ ვისაუბრეთ ძალიან ბევრ ქვეყანაზე. და ვისაუბროთ იმ ქვეყნებზე, საიდანაც მოდის საფრთხე. მათ შორის არის თუ არა რუსეთს აქვს ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიები. რა თქმა უნდა, რუსეთი წარმოადგენს საფრთხეს. როგორც იცით, შეხვედრა დაზვერვის სამსახურის ხელმძღვანელთან იყო დახურული და შესაბამისად დეპუტატებმაც დეტალური ინფორმაცია ვერ მოგვაწოდეს იმასთან დაკავშირებით, თუ კონკრეტულად რაზე ისაუბრეს შეხვედრის მიმდინარეობისას, თუმცა რაც მედიისთვის არის გახდა ცნობილი, არის ის, რომ დავით სუჯაშვილი პერმანენტულ რეჟიმში მოვა პარლამენტში და გამართავს შეხვედრებს დეპუტატებთან. მადლობა ლიკა ალელიშვილი გვერდთვებოდა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში.
გერმანიის ფედერალური მთავრობა საქართველოსთან თავშესაფრის მაძიებელთა დიდი რაოდენობის გამო შეშფოთებულია. ასეთი სათაურით აქვეყნებს ვრცელ სტატიას გერმანული გამოცემა Die Welt. როგორც გამოცემა წერს, საქართველოსთან თავშესაფრის მაძიებელთა რიცხვის ზრდის გამო გერმანიის შინაგან საქმეთა სამინისტრო ქვეყნის შიგნით და ევროკავშირის დონეზე გარკვეული ზომების ამოქმედების შესაძლებლობას განიხილავს. გამოცემის ცნობით, შესაძლო ზომებს შორის განიხილება სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლობის გაძლიერება, ასევე მოქალაქეების საქართველოში დაბრუნების გააქტიურება. როგორც გამოცემა გერმანიის შინაგან საქმეთა სამინისტროზე დაყრდნობით წერს, სექტემბერში, გასული წლის სექტემბერში გერმანიაში თავშესაფარი 238-მა პირმა მოითხოვა, ოქტომბერში 355-მა, ნოემბერში 444-მა, დეკემბერში 522-მა და მიმდინარე წლის იანვარში უკვე 745-მა. მოვლენების სწორედ ასეთმა განვითარებამ შესაძლოა გავლენა იქონიოს საქართველოსთან უვიზო რეჟიმზე, ნათქვამია სტატიაში, წერილს თბილისში ლტოლვილთა და განსახლების მინისტრი გამოეხმაურა. ჩვენ ვმუშაობთ ჩვენს პარტნიორებთან ერთად და მიღებული იქნება ყველა ზომა, ლაპარაკი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებებზე, ლაპარაკია საზღვრებზე კონტროლის გამკაცრებაზე. ჩვენი ქმედებით ვავნებთ მთელ ქვეყანას და თან ვერც ერთი ასე წასული ადამიანი იქ ვერ დარჩება, ვერანაირ თავშესაფარს ვერ მოიპოვებს საბოლოოდ, იმათაც სამუდამოდ აეკრძალებათ პრაქტიკულად საზღვრებიდან გასვლამ იმ დღიდან, რაც მათი დეპორტაცია მოხდება და ავნებენ ქვეყანასაც და სხვა მოქალაქეებსაც. ამის გააზრება არის, მე ვფიქრობ, ყველაზე საუკეთესო წამალი. ევროპის ქვეყნებში საქართველოს მოქალაქეების კრიმინალურ ჭრილში წარმოჩენას რუსეთის პროპაგანდის ნაწილად მიიჩნევს გიორგი მარგველაშვილი. პრეზიდენტმა ამ თემაზე თელავში სტუდენტებთან შეხვედრისას ისაუბრა. საკითხზე საქართველოს მთავრობისა და ძალოვანი სტრუქტურების მოქმედება სახელმწიფოს მეთაური ეფექტიანს უწოდებს. პრეზიდენტის თქმით, მოქალაქეების ცნობიერების ამაღლებაზე აუცილებელია ერთობლივი მუშაობა. რუსული პროპაგანდის შედეგია, როდესაც საქართველოში საუბრობენ ხოლმე, რომ ევროპა ქართველობას წაგვართმევს. რუსული პროპაგანდის შედეგი შეიძლება იყოს რიგ შემთხვევებში, როდესაც ევროპის დედაქალაქებში სწორედ ქართველების მიმართ ესე მედია არის განსაკუთრებით მობილიზებული და ქართველების თემას განსაკუთრებით წამოწევს. თელავში გიორგი მარგველაშვილმა მის ბოლო ვეტოზე და მაუწყებლობის შესახებ კანონპროექტზე ისაუბრა. პრეზიდენტის განცხადებით, თუ ვეტო დაძლეული იქნება, ეს პროცესი პლურალისტურ მედიას დააზარალებს. მარგველაშვილმა სტუდენტებთან შეხვედრაზე მართველი გუნდიც გააკრიტიკა. პრეზიდენტს საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა ეკა ბესელიამ უპასუხა. მაუწყებლობის კანონი დააზარალებს, თუ ვეტო იქნა დაძლეული, მაშინ ასეთ შემთხვევაში მაუწყებლობის კანონი დააზარალებს პლურალისტურ მედიას, მაუწყებლობის კანონი დააზარალებს საზოგადოებრივი მაუწყებლის იმიჯსაც და მის ფუნქციონირებას. ეს იქნება მართლა ცუდი. ჩვენ გვაქვს ერთადერთი მიზანი და ამოცანა, როდესაც მაუწყებლის შესახებ კანონზე მუშაობდით და მუშაობთ, რომ რეფორმა, რომელსაც ეს ტელევიზია ატარებს, რეფორმას კონდეს მხარდაჭერა და დავეხმაროთ რეფორმის განხორციელების პროცესში, რომ კანონის მხრიდან ბარიერები არ კონდეს ისეთი, რომელიც ხელს შეუშლის ნორმალურ ფუნქციონირებას. საქართველოს მთავრობისა და ადგილობრივი ხელისუფლებების სტრატეგიული კომუნიკაციების შესაძლებლობების გაძლიერების მიზნით საქართველოს უსაფრთხოებისა და განვითარების ცენტრმა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ფინანსური მხარდაჭერით ახალი პროექტის განხორციელება დაიწყო. პროგრამის ფარგლებში სამთავრობო უწყებების წარმომადგენლებისთვის დღეიდან ტრენინგები ჩატარდება. პროექტი არსებული კომუნიკაციების შესაძლებლობების გაძლიერებას, კოორდინაციის სისტემების გაუმჯობესებასა და კომუნიკაციის სპეციალისტების შესაბამისი საჯარო მოხელეების უნარ-ჩვევების ამაღლებას ისახავს მიზნად. დღეს, როდესაც არაერთი სახელმწიფო და განსაკუთრებით რუსეთი ძალიან აქტიურად იყენებს ჰიბრიდული ომის წარმოების სხვადასხვა საშუალებებს და სტრატეგიული კომუნიკაცია დღეს არის ქცეული როგორც ერთ-ერთი უმძლავრესი იარაღი, არა მხოლოდ საზოგადოებრივი აზრის ფორმირების, არამედ პირდაპირ პოლიტიკის წარმოების იარაღი გახდა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ამერიკის შეერთებულ შტატებთან თანამშრომლობა ამ მიმართულებით, რათა ჩვენ მაქსიმალურად დავხოცოთ და მაქსიმალურად მივიტანოთ ჩვენს მოსახლეობამდე ის სიკეთე, რომელსაც ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია ქმნის საქართველოს
პერსპექტივისთვის. ნებისმიერი მთავრობისათვის უმნიშვნელოვანესია, რომ მიაღწიოს საკუთარ მიზნებს და ჩვენ რა თქმა უნდა მხარს უჭერთ საქართველოს მთავრობას მიაღწიოს მის მიზნებს, რაც გახლავთ ევროატლანტიკური ინტეგრაცია. ჩვენ მზად ვართ გავუზიაროთ ჩვენი გამოცდილება, თუ როგორ უნდა დაიგეგმოს სტრატეგიული კომუნიკაციები და ზოგადად ეს სტრატეგია და როგორ უნდა განხორციელდეს იგი ეფექტურად, რათა მიღწეულ იქნას მთავრობის და ქვეყნის საბოლოო მიზნები. აზერბაიჯანელი ჟურნალისტის ავგან მუხტარლის საქმეზე სპეციალური საგამოძიებო კომისიის შექმნის საკითხს პარლამენტის პლენარულ სესიაზე 23 თებერვალს განიხილავენ. ინიციატივას ფრაქცია ევროპული საქართველოს წევრები აყენებენ. საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვენ არასამთავრობო ორგანიზაციებიც. მათი წარმომადგენლები დღეს ოპოზიციის წევრებს შეხვდნენ. ავგან მუხტარლის საქმეზე დროებითი საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნის აუცილებლობას ამ ეტაპზე მიზანშეწონილად არ მიიჩნევს საპარლამენტო უმრავლესობა. ცხადვე გავიდა და არანაირი გამოძიება რეალურად არ ჩატარებულა, არის პარლამენტის ღირსების საკითხი, თუ საერთოდ ეს ინსტიტუტი რაიმე როლს თამაშობს ამ ქვეყანაში, რომ სწორედ განვახორციელოთ საპარლამენტო კონტროლი და შევქმნათ ეს საგამოძიებო კომისია. თუ ამოვალთ გონივროლობის კრიტერიუმებიდან და ქვეყნის ინტერესებიდან, პარლამენტის საგამოძიებო კომისიის შექმნა არის ერთადერთი გონივრული გამოსავალი. ასეთი განსაკუთრებული მნიშვნელობის საქმეები, რომელთა მიმართ არსებობს როგორც შიდა, ასევე საერთაშორისო ინტერესის თვალსაზრისით უფრო მეტი ყურადღება საჭირო არის პოლიტიკური პროცესისგან იყოს დისტანცირებული. მე სწორედ ამ არგუმენტით არ დაუჭერდი მხარს ამ ეტაპზე საგამოძიებო კომისიის შექმნას. სოსო რობაქიძე გურამ დონაძეს სიცრუეში ადანაშაულებს დაღუპული ბუტა რობაქიძის მამა აცხადებს, რომ 2004 წელს დიდუბის ეკლესიასთან ჩატარებული ოპერაციის სამსახველი ვიდეო მასალა დამონტაჟებულია და მისი შვილის მკვლელობის მტკიცებულებების გაყალბებას ემსახურება. სოსო რობაქიძეს საკუთარი პოზიციის არგუმენტებად შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალური ბიუროს ექსპერტიზის დასკვნა მოყავს, სადაც მისი თქმით წერია, რომ მასალა დამონტაჟებულია. საპირისპირო პოზიციაზე გურამ დონაძემ, რომელსაც უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას ედავებიან დღეს ჩატარებულ ბრიფინგზე კიდევ ერთხელ ისაუბრა, მისი განცხადებით მასალის ნაწილი, რომელშიც ცოცხალი ბუტა რობაქიძე ჩანს და ისმის გასროლის ხმა უწყვეტია. ჩანს ერთ-ერთი დაკავებულის მაჯაზე საათი და ზუსტი დრო. ეს დრო ექსპერტიზით დადასტურებულია და არის 02 საათი და 20 წუთი. გურამ დონაძე შემთხვევის ადგილზე ანძებით მიდის და ფიქსირდება 02 საათსა და 31 წუთს. ესენი რასაც 13 წელია საუბრობენ, ეს ის თემაა. ახაც არაფერს არ ამბობს. გურამ დონაძე ცხოვრობს თავიდან ბოლომდე ამერიკიდან ჩამოსული არის დასკვნა. იქ წერია პირველივე წუთიდან არის მონტაჟი, წვეტა თავისთავად მონტაჟი რო არის და ბოლოს წერია სტუდიაში დამონტაჟებული. წერილობით იმტკიცებულებების გამოკვლევით გაგრძელდა საქალაქო სასამართლოში დღეს მიხეილ სააკაშვილისა და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ყოფილი უფროსის ბრალდების საქმის განხილვა. ბრალდების მიერ წარდგენილ მტკიცებულებებში საუბარია სააკაშვილის მიერ სხვადასხვა ვიზიტის დროს დახარჯულ თანხებზე, მათ შორის სხვადასხვა პირებისთვის გადაცემულ საჩუქრებზე, ვიზიტების დროს გაწეულ ხარჯებსა და კოსმეტიკურ პროდუქციებში დახარჯულ თანხებზე. დაცვის მხარის განცხადებით წარდგენილი მტკიცებულებებით სააკაშვილისა და ჯანაშიას ბრალეულობა ვერ დასტურდება. პროკურატურა ყოფილ პრეზიდენტს და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ყოფილ უფროს 7 მილიონ ლარზე მეტი თანხის გაფლანგვას ედავება. ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეზე ბრალდებული გიორგი მამალაძე და მისი ადვოკატები გაუთქმელობის ვალდებულების ნორმის შეცვლას ითხოვენ საკონსტიტუციო სასამართლოში. ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეზე განწესრიგებელი სხდომა მიმდინარეობს. საკონსტიტუციო სასამართლო იმსჯელებს მიიღებს თუ არა წარმოებაში სარჩელს, მოსარჩელეს სისხლის სამართლის კოდექსისა და პატიმრობის კოდექსის რამდენიმე მუხსას აჩივრებს, მათ შორის მთავარი ეგრეთ წოდებული გაუთქმელობის ვალდებულების მუხლია. კონსტიტუციურ სარჩელში სადაო გამხდარი ნორმები ადგენს გამომძიებლის პროკურატურის უფლებამოსილებას სისხლის სამართლის პროცესის მონაწილეებს აეგზალოს გამოძიების მიმდინარეობის შესახებ მონაცემების გახმაურება, ხოლო გაფრთხილებული პირის მიერ ხსენებული მონაცემების გამჟღავნება იწვევს სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას. მჟავრდებული დეკანოზის ადვოკატის განცხადებით, სწორედ სადაო ნორმების ბუნდევანობა მათ სრულყოფილი დაცვის განხორციელების საშუალება არ მისცა.
თბილისის მერია ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე მიწისქვეშა პარკინგის მოწყობაზე კერძო კომპანიებისთვის ინტერესთა გამოხატვას აცხადებს. მიწისქვეშა პარკინგის პროექტის განხორციელებამდე დაგეგმილია ტექნიკური და ეკონომიკური კვლევების ჩატარება. საპარკინგო ინფრასტრუქტურა 180 ავტომობილზე იქნება გათვლილი. პროექტის მიხედვით ინვესტორმა სამუშაოებზე 3 მილიონი ლარი უნდა დახარჯოს. პარკინგის 5% გათვლილი უნდა იყოს ელექტრომობილებზე და აღიჭუროს შესაბამისი დამტენი საშუალებებით. ინტერესთა გამოხატვის აუცილებელი პირობაა, რომ საპარკინგო ადგილების 5% გათვალისწინებული იყოს ელექტრომობილებისათვის და ამ ადგილებზე დამონტაჟდეს სპეციალური დამტენები. მთლიანობაში აღნიშნული საპარკინგო ინფრასტრუქტურა გათვალისწინებული უნდა იყოს 180 ავტომობილზე. თბილისში სასწრაფო დახმარებისა და საპატრულო პოლიციის ეკიპაჟები 112 შეტყობინებებს პორტატულ კომპიუტერებში ელექტრონულად მიიღებენ. ახალი პროგრამის საშუალებით 112-ში შესული შეტყობინებები სასწრაფო დახმარების ბრიგადებსა და პატრულ ინსპექტორების კომპიუტერებში მყისიერად აისახება. ახალი პროექტი ევროპის მოედანზე დღეს შინაგან საქმეთა მინისტრმა და თბილისის მერმა წარადგინეს. აღნიშნა, რომ ახალი პროგრამა ინფორმაციის გადაცემის სისწრაფეს, შემდგომი კომუნიკაციის დროის შემცირებას, გამარტივებულ დისპეჩერიზაციასა და ინფორმაციის სიზუსტეს ხელს უწყობს. პროგრამა მიმდინარე წლიდან სრულად ჩაიწერება საპატრულო ეკიპაჟებისა და თბილისის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადების პორტატულ კომპიუტერებში. პროგრამა სხვადასხვა რეგიონის საპატრულო პოლიციის დანაყოფებსა და სასწრაფო დახმარების ბრიგადებში საპილოტე რეჟიმში უკვე მოქმედებს. ეს სერვისი გახლავთ ძალზედ მნიშვნელოვანი კომპონენტი, რამე თუ ის მარტივად და ეფექტურად აკავშირებს 112 სერვისს, საპატრულო პოლიციას და თბილისის სასწრაფო დახმარების ცენტრს. ეს გახლავთ ძალზედ მნიშვნელოვანი სერვისი, რამე თუ თითოეულ ჩვენ მოქალაქესთან ჩვენ უნდა ვიყოთ ეფექტურად და ძალზედ სწრაფად ახლოს, განსაკუთრებით მაშინ, როცა მას ჭირდება დახმარება. პროგრამა, რომელიც იქნა დაწერილი, სპეციალური ბორდ კომპიუტერები დამონტაჟდება მანქანებში, რომლითაც მათ ექნებათ შესაძლებლობა, რომ უფრო ოპერატიულად მიიღონ ინფორმაცია, მივიდნენ დანიშნულების ადგილზე, იყვნენ უფრო ეფექტურები. 112-ის ახალი აპლიკაცია გულისხმობს საპატრულო ეკიპაჟებისთვის და თბილისის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადებისთვის ინფორმაციის ოპერატიულ და მყისიერ ონლაინ რეჟიმში მიწოდებას, რაც საგრძნობლად გაზრდის ოპერატიულობას. დედაქალაქში გუდიაშვილის მოედნის მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაცია უახლოეს მომავალში უნდა დაიწყოს. თბილისის მერის მოადგილე და თბილისის განვითარების ფონდის ხელმძღვანელი დღეს საკრებულოს ფრაქცია ევროპული საქართველოს წევრებს შეხვდნენ. ოპოზიციის წარმომადგენლებს აინტერესებდათ, რატომ გეგმავს მერია 50 მილიონიანი პროექტის ტენდერის გარეშე გამარტივებული შესყიდვით განხორციელებას. თბილისის მთავრობაში გადაწყვეტილებას ჩასატარებელი სამუშაოს სპეციფიკით ხსნიან და განმარტავენ, რომ ტენდერით პროექტის განხორციელება გარკვეულ რისკებს შეიცავს. ევროპული საქართველოს წევრები აცხადებენ, რომ თბილისის მთავრობასთან საკითხზე მუშაობა გაგრძელდება. გუდიაშვილის რეაბილიტაციის პროექტი გეგმის მიხედვით 2019 წლის ბოლოსთვის უნდა დასრულდეს. ძირითადი კრიტერიუმი არის ის, რომ მოხდეს იმ კომპანიების შერჩევა, რომელსაც აქვს დიდი გამოცდილება ამ სფეროში საქმიანობის და ძირითადი კრიტერიუმი ჩვენთვის არის ხარისხი, რომ ამ პროექტის დასრულების შემდგომ მივიღოთ მაღალი ხარისხით განხორციელებული სამუშაოები და არა კონკრეტულად იმ ტენდერის შედეგად მიღებული მცირედი ეკონომია. გამარტივებული შესყიდვის საშუალებით და არა ერთბირთვი მოლაპარაკების საშუალებით, როგორც ხაზი ესმება, მზად ვართ იმისთვის, რომ ნებისმიერი გართულების ან თქვა ნებისმიერი ჩარევის საჭიროების შემთხვევაში ამ 14 მისამართზე ხოლო საჭიროების შემთხვევაში უფრო გაზრდილი რაოდენობითაც დავასრულოთ რეაბილიტაცია წარმატებით. ვინაიდან აირჩიეს ეს გზა, რომელიც ჩვენ არასწორად მიგვაჩნია გამარტივებული შესყიდვით, ფონდმა მაინც შიდა კონკურსების გზით იაროს, რაც შეიძლება მეტი კომპანია, რაც შეიძლება მეტი სპეციალისტი ჩართოს, იმისათვის რომ იყოს საჯარო ინფორმაციაც, პროცესი მიდიოდეს ნორმალურად, იყოს კონკურენციაც, რა თქმა უნდა, კონკურენცია, რომელიც არ დააზიანებს ხარისხს. არასამთავრობო ორგანიზაციების რეკომენდაციები პარლამენტს გარემოს დამცველები კანონმდებლებს ურჩევენ ისეთი პრობლემული მიმართულებები, რომლებიც ტყის მართვას, წყლის დაბინძურებას, ბიომრავალფეროვნების დაცვასა და ნადირობა თევზჭერას უკავშირდება დროულად გადაჭრას. საკუთარი პოზიციები სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა დღეს NDA-ის ორგანიზებით ოპოზიციონერ დეპუტატებთან გამართულ შეხვედრაზე დააყენეს. შეხვედრის მიზანი ასოცირების ხელშეკრულებით გარემოს დაცვის მიმართულებით აღებული ვალდებულებების შესასრულებლად გადასადგმელი ნაბიჯები და საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელების აუცილებლობა იყო. ხმაურის ფონზე წარიმართა კომპანია RMG Gold-ის წარმომადგენლების შეხვედრა დრმანისის მოსახლეობასთან შეხვედრაზე კომპანიის მიერ მომზადებული გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი განიხილეს.
საჯარო შეხვედრას ადგილობრივებთან ერთად გარემოს დაცვის სამინისტროს არასამთავრობო ორგანიზაციებისა და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. კომპანია არსებული საწარმოო მოედნის გაფართოებას ითხოვს, რათა თეთრი წყაროს ტერიტორიაზე ეგრეთ წოდებული ბნელი ხევიდან ამოღებული მადანი უკვე არსებულ საწარმოო ზონაში გადაამუშავოს. თუმცა ამას სახტრისის დაცვის კომიტეტის წევრები და რამდენიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები ეწინააღმდეგებიან. სერგო რატიანი და ნინო ბურჭულაძე საწარმოს მიერ რეგიონში გარემოს დაბინძურების მაჩვენებელი ზრდაზე საუბრობენ. არგუმენტად მათ კვლევის შედეგები, მათ შორის 2016 წელს გარემოს დაცვის სამინისტროს მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები მოყავთ. კომპანიის წარმომადგენლები კი აცხადებენ, რომ ხარვეზების გამოსასწორებლად მათ გონივრული ვადა და კონკრეტული გეგმა აქვთ. საწარმო დერეფნის გაფართოება კი დამატებით სამუშაო ადგილებს შექმნის და რეგიონს დამატებით შემოსავალს მოუტანს, აცხადებენ არემჭიკოვში. თავარი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ 16 წლიდან არის დადებული დასკვნა, რომ არის უამრავი დარღვევა. ამ დარღვევების გამოსწორებაზე არავანაირი ფაქტი არ მიუთითებს. არ არსებობს შემდეგი კვლევა, რომელიც ადასტურებდეს, რომ აღარ არსებობს დარღვევები. დაბინძურების მაჩვენებელი იმდენად საგანგაშოა, რომ ფაქტობრივად ეს წარმოუდგენელი არ იყო სასახული მოსახლეობის ჯანმრთელობაზე. ადრე იყო რომ დაბინძურება იყო ხარვეზებიც კი ბატონო, მაგრამ ეს მდინარე მაშავერა, რომელიც იყო ძალიან დაბინძურებული, დღეს მდგომარეობით ნამდვილად გამოსწორებულია. თუ კიდე გააფართოვებენ და დასაქმნებიან ძალიან კარგია, მაგრამ არა იმის ხარჯზე, რომ დაუშვათ დანარჩენი მოსახლეობა. ესე იგი, ვითომ და არაფრად ბოდიში და არ ჩააგდონ, ესეთი რამე არ გამა. ჩვენი მიზანი არის, რომ ადგილობრივი მოსახლეობა, მანისის მუნიციპალიტეტი, არასამთავრობო ორგანიზაციები, გარემოს დაცვის სფეროში მომუშავე სხვადასხვა დაინტერესებული სუბიექტები მაქსიმალურად იყვნენ ინფორმირებული იმისათვის, რომ მომავალში თავიდან ავიცილოთ გარემოზე ზემოქმედება. უკრაინის უახლეს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღეებიდან 4 წელი გავიდა. მაიდანი, რომელიც ბარიკადებითა და სისხლით იყო, სავსე დღეს წითელი ყვავილებითაა დაფარული. ადგილი, სადაც 100-ზე მეტი აქტივისტი დაიღუპა მოქალაქეებმა ყვავილებითა და გვირგვინებით შეამკეს. საპროტესტო აქციები კიევში ვიქტორ იანუკოვიჩის მთავრობის წინააღმდეგ 2013 წლის ნოემბერში დაიწყო, როცა უკრაინის პრორუსმა პრეზიდენტმა ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების პარაფირებაზე უარი განაცხადა. 2014 წლის თებერვალში კი აქციები სამოქალაქო დაპირისპირებაში გადაიზარდა. უკრაინელებს ახსოვთ და დავიწყებას არაპირებენ. 4 წლის წინანდელი თებერვლის მძიმე კვირა, რომელმაც უკრაინის უახლესი ისტორია შეცვალა ავტორიტარული რეჟიმის მიერ ჩადენილ მასობრივ ხოცვას უკავშირდება. თავისუფლებისთვის ბრძოლის პროცესში დაღუპული მოქალაქეების ხსოვნისადმი პატივის მისაგებად უკრაინელები მაიდანზე შეიკრიბნენ. მე მახსოვს, ასე ჰქვია აქციას, რომელიც ზეციურ ასეულად წოდებულ დაღუპულ აქტივისტებს მიეძღვნა. 20 თებერვალს მაიდანზე ჩემი თვალით ხედავდი ყველაფერს. ამის დავიწყება შეუძლებელია, როგორ ხოცავდა სპეცრაზმი უკრაინის შვილებს. 2014 წლის 18 თებერვალი ბარიკადებით სავსე მაიდანი. პრეზიდენტ იანუკოვიჩის ბრძანებით ბერკუტმა მოქალაქეებს ცეცხლი გაუხსნა. იმ დღეს 10 მოქალაქე დაიღუპა. მათი ცხედრები მეორე დილით კიევის ქუჩებში იპოვეს. უკრაინელების მოთხოვნა შეცვლილი იყო ხელისუფლება სულ უფრო ხმამაღლა ისმოდა. იანუკოვიჩის წინააღმდეგ ქალაქში გამოსულ აქტივისტებსა და მოქალაქეებს სხვადასხვა შენობებიდან დაქირავებული სნაიპერები ესროდნენ. შეტაკებების შედეგად 18 თებერვლიდან 22 თებერვლის ჩათვლით კიევში 100-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. მათ შორის ერთი ბელარუსის მოქალაქე, 3 კი საქართველოსი. ისინი მაიდანზე უკრაინელებთან ერთად უკრაინის თავისუფლებისთვის იბრძოდნენ. სოფლიომ კიდევ ერთხელ ნათლად დაინახა, როგორ ეპყრობა საკუთარ მოქალაქეებს მოსკოვის მოკავშირე რეჟიმი. თუმცა მაშინაც კი ძნელი წარმოსადგენი იყო, რომ რუსეთი ყირიმის ანექსიას მალევე მოახდენდა. ყირიმი რუსეთის ფედერაციის შემადგენელ ერთეულად უკანონოდ აქციეს. აღმოსავლეთ უკრაინაში კი რუსული ტანკები შევიდა. დონბასი ახლაც ოკუპირებულია, სადაც 2014 წლიდან დღემდე 2500 უკრაინელი ჯარისკაცი და 10000-მდე მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. შემაშფოთებელია ვითარების ესკალაცია უკრაინაში, რომელსაც მშვიდობიან მოქალაქეებში მსხვერპლი მოჰყვა. მოუწოდებთ იანუკოვიჩის მთავრობას დაუყოვნებლივ შეწყვიტოს ძალადობა და დაიწყოს მოლაპარაკებები ოპოზიციასთან. იანუკოვიჩის რეჟიმი დაემხო, დასავლეთმა კი რუსეთს სანქციები დაუწესა, მაგრამ ამით ოკუპაცია ვერ შეჩერდა. სირთულეების მიუხედავად უკრაინა ბოლო 4 წელიწადში დასავლური ორიენტაციის სახელმწიფოდ მაინც ჩამოყალიბდა. მიღწეული პროგრესის მიუხედავად უკრაინას სტრატეგიული პარტნიორი შეერთებული შტატები მოუწოდებს ანტიკორუფციული რეფორმები გაატარონ.
ხოლო კიევი დასავლეთს თხოვს. განაგრძონ რუსეთზე სანქციებით ზეწოლა იმ მიზნით, რომ რუსულმა ჯარმა ჯავშან ტექნიკასთან ერთად აღმოსავლეთ უკრაინის ტერიტორია სამუდამოდ დატოვოს. დინამო აკადემიას ახალი საწყლოსნო კომპლექსი გადაეცა. სპორტული კომპლექსი ორსაცურაო აუზსა და სპორტულ დარბაზს აერთიანებს. ადგილზე 3-დან 13 წლამდე ბავშვთა სავარჯიშო სპორტული პროგრამის შედგენაში მოწვეული უცხოელი ექსპერტები და საქართველოს საწყლოსნო სპორტის სახეობათა ფედერაცია მონაწილეობდა. პროგრამის განხორციელებასა და ვარჯიშებში საქართველოს წყალბურთელთა და მოცურავეთა ეროვნული ნაკრები გუნდების მოქმედი წევრები არიან ჩართული. დინამოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, იმიტომ რომ ეს აუზი იქნება მხოლოდ ბავშვებზე გათვლილი, აქ იცურვებენ მხოლოდ ბავშვები. ეს აუზი ამ კომპლექსში იქნება ორი აუზი, საჭმელაო და დიდი აუზი, პლუს იქნება ტანვარჯიშის დარბაზი. ჩვენთვის სპორტის ხელმისაწვდომობა, მასობრივობის გაზრდა, ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია და მე ძალიან მიხარია, რომ ბავშვებს ასეთი საშუალება ექნებათ. დიდი მადლობა აკადემიის ბიჭებს. თვითონ ეს წყალბურთელები არიან ეროვნულ ნაკრებში თამაშობენ ეს ბიჭები, რომელმაც ესეთი კარგი ბასეინი აუზი გააკეთეს და მოხარული ვარ პირადად აკადემიას, დინამოს აკადემიას, არ ვიცი, მშვენიერი ბასეინი გამოუვიდათ. საერთაშორისო პრემიერების შემდეგ რეჟისორ მარიამ ხაჭვანის ნამუშევარს თბილისში უჩვენებენ. რეჟისორის პირველმა სრულმეტრაჟიანმა ფილმმა არაერთი საერთაშორისო კინოფესტივალის ჟილდო და კრიტიკოსების დადებითი გამოხმაურება დაიმსახურა. ფილმის მოქმედება უჟგულში ვითარდება და წყვილის სასიყვარულო ისტორიას გვიყვება, რომელიც ტრადიციებს უპირისპირდება. თათია კუჭოხიძის სიუჟეტი დეტალებით. თებში ჩაკარგული სოფელი საუკუნოვან ციხე კოშკებთან ერთად წინაპართა ნანდერძებ წესჩვეულებებსაც მრავლად ინახავს. ევროპის ყველაზე მაღალ დასახლებულ სოფელში მკაცრ საცხოვრებელ პირობებთან ერთად ტრადიციებიც მკაცრია. ფილმის სიუჟეტს რეალური პროტოტიპები არ ჰყავს, თუმცა ის, რაზეც მარიამ ხაჭვანი მის პირველ სრულმეტრაჟიან ნამუშევარში მოგვითხრობს, მხოლოდ ფანტაზიის ნაყოფი არ არის. დედა ისტორიაა ტრადიციებთან დაპირისპირებული სიყვარულის შესახებ. ხოჩაჭიშხეს სირდალის სოფელს. როდესაც ვეკითხებოდი თქვა მშობლების თაობას, ბებიაჩემის თაობას, რა როგორ გათხოვდი და როგორ სიყვარულოდ იქმნებოდა ოჯახები, ძალიან დიდი პროტესტი გამოიწვია ჩემში, პროტესტის გრძნობა. მე თვითონ ვიპოვე უკვე პასუხი ამაზე, იმ დასკვნამდე მივედი, რომ რაღაც ტრადიციები საჭირო იყო, იმიტომ რომ იმდენად რთული პირობები იყო, მძიმე გარემო და ასე შემდეგ ყოფა, რომ იმ რაღაცემა გადაარჩინა კიდევაც ხალხი. სცენარის წერის დროს რეჟისორისთვის მთავარი ამოცანა მაღალმთიან სოფლებში არსებული რეალობის გამოწვევებისა და ყოველდღიურობის გადმოცემა იყო. ამიტომ ფილმის გადასაღებად თითქმის 1 წელი დასჭირდა. ფილმი უშგულელი გმირის ყოველდღიურობით, მაღალმთიან სოფელს არა მარტო ტრადიციებით, არამედ მთელი მისი ბუნებრივი სილამაზითაც გვაცნობს, რომელიც წელიწადის 4-ვე სეზონზე განსხვავებულია. ვეცადე, რომ ყველა სეზონი ყოფილიყო ფილმში, რომ ადამიანი, რომელიც ჩემ ფილმში ხედავს, იგრძნოს, რომ ცხოვრობდა 1 წლის განმავლობაში სვანეთში. ახალგაზრდა რეჟისორს ფილმის გადაღება როგორც თავად ამბობს მშობლიური კუთხის სიყვარულმა შთააგონა. ამიტომ ბევრი არ უფიქრია და შემოქმედებითი ჯგუფი ძირითადად ადგილობრივებით დააკომპლექტა. მთავარი გმირის შემსრულებელი სპეციალურად პარიზიდან მოიწვია. მისი პარტნიორი კი უშკულის გვერდით სოფელში იპოვა. ფილმში ერთადერთი პროფესიონალი მსახიობი გიორგი ბაბლუანია. დედეს თითქმის მთლიანი ტექსტი კი სვანური დიალექტია. მიგაგი მალად. ბარლიგები ის კუძმაკაც. დიდი გამოცდილება მომცა გიორგისთან მუშაობამ და თვითონ ის სიტუაცია, რაც ფილმში არის მოცემული, რა თქმა უნდა, ნაცნობი იყო, იმიტომ რომ სვანი ვარ მეც და ეს ტრადიციები ყველაფერი ძალიან კარგად ვიცი და ბავშვობიდან მოყოლებული მეც მესმის, რომ აი ესეთი ტრადიციები გვაქვს და გვქონდა. 10-ზე მეტი საერთაშორისო პრიზის მფლობელი ფილმი თითქმის 30 ქვეყანაში აჩვენეს. ყველაზე კრიტიკული მაყურებელი კი სვანური ბალადის თბილისურ პრემიერას კინოთეატრებში 22 თებერვლიდან იხილავს. ახალი ამბების სურდო თარგმანს ესმა იაკობაშვილი უძღვებოდა ყველა სიახლეს 7 ენაზე გაეცანით ერთი ტივიჯიზე. მოამბეთ 18 საათზე კი დღეს ამით დასრულებული აქვს. მადლობთ რომ გვიყურებთ.